თავი 22. თუ ქურდს ხვრელის თხრისას წაასწრეს და ისე სცემეს, რომ მოკვდა, სისხლი არ მოიკითხება. თუ ეს ამბავი მზისით მოხდა, სისხლი მოეკითხება მას. პარავმა უნდა ზღოს. თუ არაფერი აქვს, ქურდობის გამო უნდა გაყიდონ იგი. თუ ხელზე ცოცხლად უპოვნიან ნაქურდალს, ხარი იქნება ვირი თუ ცხვარი, ორმაგად უნდა ზღოს. თუ ვინმე მიუშვებს თავის პირუტყვს და სხვის ყანას ან ვენახს გადააძვევინებს, საკუთარი ყანიდან და საკუთარი ვენახიდან საუკეთესო ნაყოფით უნდა ზღოს. თუ ცეცხლი გაჩნდება, ძეძვს მოედება, ზვინს ან პურის ყანას ან მინდორს გადაწვავს, ხანძრის გამჩენელმა უნდა ზღოს. თუ ვინმე თვის ტომს ვერცხლს ან რაიმე ნივთს შესანახად მიაბარებს და ამ კაცის სახლიდან მოიპარავენ, ქურდმა თუ იპოვეს, ორმაგად უნდა ზღოს. თუ ქურდი ვერ იპოვეს, სახლის პატრონი ღვთის სამსჯავროზე უნდა წარდგეს და დაიფიცოს, რომ ხელი არ უხლია თავისი თვის ტომის ქონებისთვის. ყოველგვარ დანაშაულზე, ხარის საქმე იქნება ეს, სახედრის, ცხვრის თუ ტანის ამოსის, ყოველ დაკარგულ ნივთზე, რომელზეც ითქმის ვინმეს მიერ, ჩემი არისო, ამ ორი საქმე ღვთის სამსჯავროზე უნდა მივიდეს და ვისაც ღვთის სამსჯავრო გაამტყუნებს, მან ორმაგად უნდა უზღოს თვის ტომს. თუ ვინმე თვის ტომს შესანახად მიაბარებს ვირს, ხარს, ცხვარს ან სხვა პირუტყვს, სიკვდილისგან დამტვრევის შემთხვევაში თუ მოწმე არ არის, უფლის წინაშე უნდა დაიფიცოს, რომ ხელი არ უხლია თვის ტომის საქონლისთვის. პატრონი ფიცს მიიღებს და არაფერს ზღავს. თუ მოჰპარეს, უნდა უზღოს მის პატრონს. თუ მხეცმა დაგლიჯა, უნდა დაამტკიცოს და ნამხეცავ პირუტყვს არ ზღავს. თუ ვინმე თვის ტომისგან პირუტყვს ინათხოვრებს და დაუსახიჩრდება ან მოუკვდება, თუ პატრონი იქ არ იყო, უნდა ზღოს. თუ პატრონი იქ იყო, არ უნდა ზღოს. თუ ქირის კაცია, ქირიდან გამოექვითება. თუ ვინმე დაუნიშნავ ქალწულს შეაცდენს და დაწובה მასთან, ურვადი უნდა გადაიხადოს მისთვის, რომ ცოლად ყავდეს. თუ ქალის მამა წინააღმდეგი შეიქნა და არ მიათხოვა, საქალწულო ურვადის საფასური ვერცხლი უნდა გადაიხადოს. ჯადოქარი ცოცხალი არ დატოვო. პირუტყვთან კავშირის დამჭერი სიკვდილით უნდა დაისაჯოს. ვინც უფლის გარდა სხვა ღმერთებს წირავს მსხვერპლს, უნდა მოიკვეთოს. მდგმურს ნუ შეავიწროვებ, ნუ დაჩაგრავ, რადგან თქვენც მდგმურები იყავით ეგვიპტელთა ქვეყანაში. ქვრივსა და ობოლს ნუ დაჩაგრავ. თუ დაჩაგრავ, მე შემომჩივლებენ და შევისმენ მათ ჩივილს. რისხვით ავინთები და მახვილით მოგსრავთ. ცოლები დაგიქვრივდებათ და შვილები დაგიობლდებათ. თუ ვინმეს ჩემს ერისაგანს ღარიბ ღატაკს ვერცხლს ასესხებ, მე ვახშესავით ნუ მოექცევი, სარგებელს ნუ დაუწესებ. თუ შენი თვის ტომისგან ტანსაცმელს დაიგირავებ, მზის ჩასვლამდე დაუბრუნე, რადგან იგი მისი ერთადერთი საფარველია, მისი ხორცის შესამოსელია. რაში გამოახვიოს ძილის დროს? როცა შემომჩივლებს, შევისმენ, რადგან გულმოწყალე ვარ. ღვთის მსაჯულებს ნუ შეურაცხყოფ და თავკაცს შენს ხალხში ნუ დასწყევლი. პირველი თაველი და პირველდაწურული არ დამიგვიანო. შენ შვილებში პირმშო მე უნდა მომცე. ასევე ძროხისა და ცხვრის პირველმოგებულიც. შვიდ დღეს დედასთან იყოს, მერვე დღეს მე უნდა მომცე. წმიდა ერი უნდა იყოთ ჩემთვის. ველზე დაგდებული ნამხეცავი არ ჭამოთ, ძაღლებს გადაუგდეთ..